Studiere განაგრძობს დისკუსიას საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამის თაობაზე და ბატონ ლაშა ნიკოლაძეს მინდა ხოლმე ბატონო დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახურის უფროსია ბატონ ლაშა. აი სავარაუდო რისკს გადავს ბატონ დევი, რომ შეიძლება ჩვენ მართლა აღმოჩნდეთ ასეთი ვითარების პირობებში, რომ თუნდაც აი ის რამდენი 480,000 მოქალაქეებს ძანეთ, რომელიც სწორედ კერძო სადაზღვეო კომპანიებში იყო დაზღვეული კორპორატიული დაზღვევებით და ასე შემდეგ. აქ იყო საუბარი საყოველთაო ჯანდაცვაზეც და იყო კერძო სადაზღვეო კომპანიების მდგომარეობაზე. რა თქმა უნდა, ისინი ურთიერთკავშირშია და მომავალში კიდე უფრო დაკავშირებული იქნება. ჯერჯერობით ურთიერთკავშირი მხოლოდ სტრატეგიაში შეიძლება გამოიხატებოდეს. ბატონ ბატონს აბსოლუტურად ვეთანხმები იმაში, რომ შესაძლებელია იდეაში მომავალში მოხდეს ისეთი გაყოფა, განთესვა ადამიანებისა, რომელსაც აქვს შესაძლებლობა თავისი დაზღვევა თვითონ დაიფინანსოს, მაგრამ დღევანდელი არსებული მოცემულობიდან გამომდინარე, ეხლანდელი გადასახედიდან ის ისეთ თქმაც დიდი ალბათობით შესაძლებელია არის ესეთი, რომ იმ დასაქმებული ადამიანებისთვისაც და არამიზნობრივი ჯგუფებისთვისაც, თქვა პენსიონერები უმწევებისთვისაც, არის საბაზო პაკეტი. საბაზო ნიშნავს, რომ მინიმალური, მაგრამ იფარება, რომელიც განწირულობას სპობს აბსოლუტურად მოსახლეობაში. ამის შემდეგ რასაკვირველია, როდესაც გავაწლები ადმინისტრირება მოწესრიგდება, მართლაც განმასხვავებთ ჩვენ ვინაც შეძლებული, ეს უნდა გვაჩვენოს ეკონომიურ აღბავლობამ და ზოგად ადმინისტრაციულმა ნორმებმა, რაც ამ ქვეყანაში იქნება. ძალიან მყიფია განსხვავება, დასაქმებული მდიდარს არ ნიშნავს საქართველოში. შეიძლება შემთხვევაში ისეთი შემთხვევები შეიძლება იყოს, რომ შეიძლება ის იყოს შეჭირვებულთა სიაში, მაგრამ გაცილებით მეტი შემოსავალი ჰქონდეს, ვიდრე იმ ადამიანს, რომელიც არ არის ასეთ სიაში მოხვედრილი. ამიტომ სანამ ამის გაფილტვას და გამოხშირვას დავიწყებდით, დღესვე, ანუ გუშინვე, ანუ 28 თებერვლიდან, სახელმწიფომ თქვა, რომ ყველასთვის მინიმუმ საბაზო პაკეტი იქნება უზრუნველყოფილი. თუ ადამიანი მდიდარია და ის მიდის კლინიკაში, მას შეუძლია უარი განაცხადოს სახელმწიფო დაფარვაზე და ყველაფერი თავისი ჯიბიდან გადაიხადოს. ეს მისთვის არავის არ დაუშლია. მაგრამ ჩვენ ვერ გავავლებთ იმ წყალგამყოფს, რომ დღეს შენთვის შეიძლება, ხვალაც შეიძლება. თან მეწმუნდეთ ჩემი 19 წლიანი სადაზღვეო გამოცდილებით, როდესაც მიდის ხოლმე საუბარი, რომ მე მდიდარი ვარ, შენი არაფერი მჭირდება და გადახტაზე მიდის საქმე, ადამიანთა დიდი ნაწილი მაინც სარგებლობს ხოლმე ვიღაცის მიერ, ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მიერ დაფინანსებით და ავიწყდება ხოლმე მთელი თავისი წინა ისტორია. მიზნობრივი ჯგუფებისთვის, ანუ სოციალურად შეჭირვებულთათვის და სხვებისთვის სადაზღვეო დაფარვა უფრო ფართოა, იმიტომ რომ მათთვის ერთი ლარის ამოღება ჯიბიდან გაცილებით უფრო ძიმია, ვიდრე სხვა დანარჩენი მოსახლეობისთვის. ზოგადად სტრატეგიაც ასეთი იქნება, რომ ეს მიზნობრივი ჯგუფებისთვის შესაძლოა კიდევ უფრო გაფართოვდეს, იმიტომ რომ არის იქ გარკვეული პრობლემები, რომლებიც სერვისებისა, რომლებიც არ იფარება. თუ ამას სახელმწიფო შეძლებს, რომ მეტი ფული მოიზიდოს ჩასადებად, დასაქმებულთა და არამიზნობრივ ჯგუფებში გაფართოება შესაძლებელია არ დაგეგმოს და დაგეგმოს მხოლოდ მიზნობრივი ჯგუფებისთვის. ეხლა აი გადავალ სადაზღვეო კომპანიების პრობლემაზე და რა მოხდა და რა მოხდება უახლოეს მომავალში. ჩემი აზრით გარკვეული, რა თქმა უნდა, შეცდომები დაშვებული იყო, თუმცა დადებითი როლიც ამან ითამაშა, იმიტომ რომ აბსოლუტურად გათეთრდა სამედიცინო ბიზნესი, პრაქტიკულად ჩვენ ამის თქმის თამამათქმის უფლება გვაქვს. ეს არ არის ის სიტუაცია, რომელიც იყო 2005-2006 წლებში, ეს არ არის ის სიტუაცია, რომელიც თუნდაც 2007 წელში იყო, მაგრამ ეს არ არის ის იდეალი, რომელიც ჩვენ თვითკმაყოფილებას მოგვცემდა. დაგროვებული პრობლემები ძალიან ბევრია. ერთ-ერთი პრობლემის შესახებ ბატონმა ავტომატს ბრძანა აქა და ეს არის დაგროვებული ვალები. სისტემური არის აბსოლუტურად და ბევრ კონკრეტულ ქმედებაზე არის დამოკიდებული ეს. აქ არ არის მარტო ფასის საკითხი, რაღითა დასწრება. მაგრამ ჩემი აზრით, აი ეს მომენტი დავეთანხმები ბატონ ვატოს, როდესაც რეალობა ვთქვათ, სადაზღვეოს, რომელსაც სატესტებო კაპიტალი შეიძლება სულ მილიონი ან მილიონ ნახევარი ლარი ქონოდა და ასე ვთქვათ, აღებული ჰქონდა ვალდებულებები, რომლებიც რამდენიმე ათეულ მილიონ ლარს უდრიდა, არა მარტო სადაზღვეო გადახდით, არამედ საავადმყოფოების მშენებლობის კუთხითაც. ამან გამოიწვია ის, რომ როგორც ადამიანური რესურსი, ასევე მთელი ფინანსური რესურსი, საკრედიტო, რასაკვირველია, სადაზღვეო კომპანიებისა მიემართა ამ სოციალური ტიპის დაზღვევების მომსახურებისათვის, არა განვითარებისათვის, მომსახურებას ყოფნოდა მხოლოდ იმისთვის, გარკვეულ ეტაპზე განიცადა აღმასვლა, მაგრამ მერე გაჩერდა და ეხლა მე მგონი სერვისების კუთხით ამ ნაწილში შეიძლება სტაგნირებასაც ჰქონდეს ადგილი.
არ განვითარდა სამწუხაროდ აი ამ ორი კომპონენტის ფლიანად სოციალურ დაზღვევებში მიმართვის გამო კორპორატიული დაზღვევა. იმიტომ რომ მეწუნეთ, როდესაც მე ციფრი ვთქვი და ეს მთელი მოსახლეობის 10%-ზე ცოტა მეტია კერძო კორპორატიულ დაზღვეული ადამიანთა რაოდენობა. ეს არ ნიშნავს, რომ კერძო დაზღვევა მაღალ დონეზე იყო სოციალური არსებობის მიუხედავად. ესე იგი, ხაზგასმით ვიტყვი, რომ ის დაფარვა, ის საბაზო დაფარვა იმ ჯგუფებისთვის, რომელიც კერძო სადაზღვევო კომპანიებისთვის ინტერესის სფეროს და პოტენციურ კლიენტებს წარმოადგენენ, არავითარ შემთხვევაში ეს საბაზო სახელმწიფო დაფარვა არ არის კერძო დაზღვევის ანალოგია. ეს კიდევ მეორებ, ეს არის იმის განცდის მოხსნა, რომ შენ არ ხარ თლიანად დაუცველი, შენ გაყავს უკან სახელმწიფო, რომელიც დიდ და სერიოზულ ხარჯებს დიდ წილში შემოგეხიდება და დაგიფინანსებს. რაც ჩემი აზრით, კერძო სადაზღვევო კომპანიებისთვის მედიკამენტოზურის, მედიკამენტების ანაზღაურების საკითხი არის. არა მარტო. კიდევ უფრო ქართულდება მათი მდგომარეობა. შეიძლება ერთ საინტერესო აინდოს მოყვები, როცა უმწეო გურული მივა, ოჯახის უმწეო პოლისით მივა, იცით ალბათ რა მაინც მოყვები, მივა ექიმთან, ეს ექიმი ეუბნება, აი ამ წამალს მიიღებო 4-ჯერ დღეში წამის შემდეგ. ეძიკო, მე რო წამლის ფული მქონდეს და 4-ჯერ დღეში ვწამდი, უმწეო კი არ ვიქნებოდიო. სამწუხაროდ, უცად ესეთ სიტუაციას ვეჯახებით, კომენტების საკითხი, ძალიან სერიოზული საკითხია და ძალიან დიდ თანხებზე გავალთ. თუ კარგად არ დავითვლით როგორც ყოველთვის, ყველაფერს ჭირდება დათვლა. სამწუხაროდ, რაც არ დავითვალეთ, მივიღეთ ძალიან ცუდი. ბოდიში ბატონო, ჩვენ ახლა პირდაპირ ვიკვეთებით საერთოდ ჯანმრთელობის ხარისხის თემაზე. რახან მედიკამენტები ვახსენეთ და თქვენ კარგად ცნობილია, რომ მედიკამენტოზური წილი საქართველოს ჯანდაცვის ხარჯებში არის ძალიან მაღალი. ანუ ეს ჯანდაცვის რეფორმის ნაწილთან ერთად უნდა იქნას განხილული, როგორც არის მაგალითად იგივე წამლის ხარისხი, რეცეპტების სისტემა და ის სხვა მოთხოვნები, აი ამას უკავშირდება. ამიტომ ახლა სულაც რომ სახელმწიფოს ძალიან ბევრი ფული ქონდა, ან ჩაეთვალა მისი ნაწილი მიემართა მედიკამენტებში, ეს ნაკლებად ეფექტური იქნებოდა. გეთანხმები თავიდან ბოლომდე, მაგრამ ეს პრობლემა დგას და თქვენ ძანით რეფორმა ჯანდაცვაში არ არის სამთავრდება, ეს არის პერმანენტული პროცესი, მაგრამ არქეტოპანაში დიდი გაბუთი. მაგრამ გუშინ პოჩას კიდევ მამაც ყველა ვისნო გენიალური რაღაცა თქვა. ქართველებს არ გვიყვარსო სტრატეგიაზე და კონცეფციაზე საუბარი და რასაც მე უყურებ ჩემი ამ სფეროში მოღვაწეობისას, მე ვერასდროს ვერ დავინახე ეგრეთ წოდებულ მასტერ პლანი, ან იყოს გეგმა, ანუ სტრატეგია, რა გვინდა, სად მივდივართ, რა შედეგებს ველოდებ. ამას მუშაობა უნდა და არა ის მუშაობა, რომ ჩვენ ჩაუმოვიყვანთ უცხოური ექსპერტები, რომელიც საქმე ჩამოდის, ეს ხუთ წელი უნდა იცხოვროს, რომ გაერკვიოს რეალობაში, დადებს პროგრამას, რომელიც ნიგერიაში გააკეთა და მე რიცხვები გადმოიტანა საქართველოში და ეს პროგრამები დევს და დევს. ჩვენი უნდა გავაკეთოთ და უცხოელმა ექსპერტებმა ხოდ რისკები უნდა შეგვიფასოს. თქვენ თუ ამას გააკეთებთ, ესეთი რისკები გელოდება და ესეთი ზომები უნდა მიიღოთ, რომ ეს რისკები აღარ გქონდეთ. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეხლა ვინც ახალ თავრობაში, რომ ისევ არ დავიწყებთ ამ უცხოელი უამრავი ექსპერტების დაპატიჟებას, რომლებიც ელემენტარულ საკითხებში, საქართველოს ჯანდაცვის საკითხებში, ღირებულებებში ვერ ერკვევიან და მართლა დიდი ხანი უნდა იცხოვრონ, რომ რაღაცა ღირებული პროდუქტი დადო. შენ უნდა დავწეროთ ჩვენი სტრატეგიას უნდა იყოს განვიხილოთ ყველა ამ ბევრმა ადამიანმა, ვისაც თქვა მოიკითხება, ვისაც ინტერესი აქვს და დავდოთ და ვიცოდეთ, რომ ჩვენ მივდივართ აი აქ. მე ბოლო 15 წლის განმავლობაში ასე დაიცხობათ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ სულ რაღაც რეფორმას ვაკეთებთ, მაგრამ რა უნდა გამოვიდეს, ეს საბოლოო პროდუქტი არ ვიცით და თუ არ ვიცით, მიდიხარ ვერაძოს ვერ მიხო. ამ შემთხვევაში ვერ ხვედავთ საბოლოო პროდუქტს, ასეც გეუბნება მთავრობაში. იცით რა, მე ჯერჯერობით ვუყურებ და საბოლოო პროდუქტს მე ნამდვილად ვერ ხედავ. მე ვფიქრობ, რომ ბატონი ხომ ნიშნოვანი რამე თქვა რა, მაგრამ მე დავამატებდი. მართალია სტრატეგია არ გვიყვარს, თან განსაკუთრებით სტრატეგია არა განცხადებითი, არამედ გაწერილი ინდიკატორები, შეფასების კრიტერიუმები და იმით რომ იცოდე რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, ამას გეტყვით რატო. და მეორეც არ გვიყვარს აგრეთვე დეტალები. აი, ანუ რა გვიყვარს ვერ გაიგე, დეტალები საერთოდ არ გვიყვარს. აი, ეს კარგად იქნება. აი, ესეთი ისა გოქ და როგორ იქნება? აი, ეს მიდგომა აქვს დღესაც? აი, ყოველთვის ეს მი. დღესაც ეს. აი, ხა ნახეთ რა ხდება. აი, გავაბრუნებთ წამლებზე. აი, ხო ვამბობთ, რომ არის აი უსაშველო ეს საბალი. მე მინდა გითხრათ, რომ ერთ მნიშვნელოვნად არსებობს დღეს საქართველოში სისტემა, რომელიც მართავს სამალს საკმაოდ ეფექტურად. ეს არის კორპორატიულად დაზღვეული ადამიანები. სადაზღვო კომპანიებმა შექმნეს
სახელმწიფომდე ელექტრონული რეცეპტების კი არა ელექტრონული დანიშნულების სისტემა გააკეთა, ახლა ვისაც გაქვთ კერძო დაზღვევა კორპორატიული, იცით რომ დიდი შეზღუდვა იქ წამალში არ არის, ხო? ანუ ანტიბიოტიკიდან და ბრენდებიც ფინანსდება და ასე შემდეგ. სხვათა შორის ეს სისტემა სამწუხაროდ არ იყენებს დღეს ეს ეწოდებული გენერიკების უპირატესობას. სხვადასხვა მიზეზის გამო, იმიტომ კლიენტს არ უნდა, იმიტომ რომ აქ არ არის ჩამჯდარი ის, რომ IAP შეიძლება იყოს კარგი. და აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია კიდე, როგორ შეიძლება საქართველოს პირობებში იყოს კარგი და რომელი არ. მაგრამ ამას კიდე შეიძლება ცალკე ის უნდა და არსებობს ესეთი რამე. ჩვენ ხო ესეთი მონაცემები არა. რა გვაქვს მონაცემი მედიკამენტების თვალსაზრისით? 2010 წლის ჯანდაცვის მოხმარების და დანახარჯების კვლევა. სხვა სამწუხაროდ იმის მერე ესეთი კვლევა არ გაკეთებულა. მე მინდა თქვა, რომ ძალიან სამწუხაროა ჩემთვის, რომ მთავრობა დღეს იწყებს ამხელა ცვლილება ჯანდაცვაში და ამ კვლევას არ უდევს ეს ესეთი კვლევა საფუძვლად, რომ ვიცოდეთ, რომ ხვალ რა შეიცვალა, ხო? და წამლის ნაწილში სხვა ინფორმაცია, ერთ-ერთი ინფორმაცია რაც გვაქვს კიდე, კორპორატიული დანახარჯები. და მე მინდა გითხრათ პირდაპირ, 2010 წლის ის ამბობს, რომ საშუალო ქართველის, საქართველოს მოქალაქის დანახარჯი არის 190 ლარამდე წამალზე წელიწადში. და მე შემიძლია გითხრათ, აგრე ფაქტობრივ ასალით, რომ საშუალო დანახარჯი კორპორატიული დაზღვევის არის 40 ლარი წელიწადში. ანუ მე არ ვამბობ, რომ ყველა წამალი აქ შედის. შეიძლება ასპირინს ყიდულობს სადაზღვო კომპანიის მიღმაც, რასაკვირველია, და არის 40, არა ადის თქვა 60, 80 და ასე შემდეგ, მაგრამ არსებობს მეთოდი საქართველოშიც აპრობირებული, ანუ რომელიც არის ჩემი აზრით ყველაზე ეფექტური. ანუ რა არის სადაზღვო კომპანიის მეთოდი? და მე ერთ რამეში დაგეთანხმებით, რომ სახელმწიფო პროგრამებში აი ეს არის სწორედ სისუსტე იქ, რომ აი რასაც ქვია case management-ი, ხო? ანუ შემთხვევის მართვა ბევრად ნაკლებად ხორციელდებოდა კორპორატიულში, უბრალოდ იმიტომ, რომ პირველ აჯანდაცვლაზე წდომა და ასე შემდეგ ნაკლები ქონდა სადაზღვო კომპანიებს. მაგრამ სადაც არის, სადაც ნორმალურად ხორციელდება შემთხვევის მართვა, იქ ასე თუ ისე ან არ არის ცუდი ეფექტურობა, იმართება უკვე წამლის დანახარჯების. და მე მგონი, აი ესეთი რამეების გათვალისწინება არის ძალიან მნიშვნელოვანი სამომავლოდ, როდესაც ჩვენ უკვე ჯანდაცვაზე ვლაპარაკობთ და არა ბაზისურ ხელმისაწვდომობაზე. გასაკვირველია, ჩვენ უკვე გადავედით, გავშორდით აბსოლუტურად საყოველთაო ჯანდაცვის თემას. ამ ეტაპზე წამლების დაფინანსება ვერც დაიგეგმებოდა, რიგი მიზეზების გამო და არაეფექტური იქნებოდა აბსოლუტურად. კიდევ ვიმეორებ, სახელმწიფო შეეცადა და მე მგონი ძალიან წარმატებითაც ჩაეკრო ის ძირითადი ხანძრები, რაც ქირურგიულო ძირითადი მკვლელების დაფინანსება, სამედიცინო მკვლელების დაფინანსება დიდ ნაწილში სახელმწიფომ თავის-თავზე აიღო. დაახლოებით 2 მილიარდი ლარი იხარჯება შეფასებით ყოველწლიურად ჯანდაცვაზე ჩვენი ჯიბეებიდან სახელმწიფოდან დაზღვევიდან. უკვე შესაძლებელია მეტიც. ანუ და ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ რო კონდეს 2.5 მილიარდი ისე დაფინანსება სახელმწიფოსგან, ისე 2.5 არ დარჩება. ეს შესაძლოა 3-4 მილიარდიც ავიდეს. დასაკვირველია. ეხლა თქვენ კარგად გესმით, რომ რა ნაწილი შეიძლება ძალიან ემპირიული შეფასებით სახელმწიფომ დაფაროს და რა უნდა იყოს ეს ნაწილი. ჩვენ ვებრძვით ყველაზე ხშირ დაავადებებს, ყველაზე ძირითად მკვლელებს და იმ ნაწილზე, რაც ფინანსურად ყველაზე რთული არის ადამიანისთვის დასაფინანსებლად. მე მგონი სტრატეგია აბსოლუტურად სწორი არის. შემდეგ ეტაპებზე, თქვა, წინსწრებად განცხადებული სტრატეგიებზე მსჯელობა შეიძლება. ყველა ქვეყანაში, როგორც ბატონმა ვატომ ბრძანა, ჯანმრთელობაზე და განათლებაზე მუდმივად უკმაყოფილოები არიან და მსჯელობენ. ერთადერთი ვანუატუშია მოწესრიგებული ჯანდაცვა, იმიტომ ჯანდაცვა არ აქვთ. სხვა ყველა ქვეყანაში არის ძალიან დიდი პრობლემები. ამიტომ, ესე ვთქვათ, ის ნაწილი, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვამ გამომდინარე თავისი რესურსებიდან, მოწესრიგებულობიდან და წვდომიდან თავისთავზე აიღო, მე მიმაჩნია, რომ აბსოლუტურად სწორია. ის სიბრტყე, რომელიც სადაზღვო კომპანიებთან იკვეთება, სადაზღვო კომპანიებისთვის თვითონ სერვისის, არა მარტო სამედიცინო, არამედ მომსახურების ხარისხის გამოუმჯობესების ძალიან დიდი არეალი რჩება, იმიტომ რომ რიგ ადამიანებს
ასე გ მისი წარმომადგენელი იქნება სადაზღვო კომპანია საყოველთაო ჯანდაცვაშიც და სხვა ყველა სერვისებშიც ის მიიღებს შესაძლებლობა იქნება მიიღოს დიდარ კლინიკებში სერვისი ურიგოთ მიიღოს არ მივიდეს სოციალური მომსახურების სააგენტოში და არ დაკავდეს ამ თქვა ქაღალდების გაცვლა გამოცვლით და მეორე მე ვიტყვი რაგერ ბატონი ბატონს დამეთანხმება რომ თვითონ სამედიცინო ინდუსტრია საჭიროებს გარკვეულ შემზადებას საყოველთაო ჯანდაცვაზე გადასასვლელად. როდესაც სადაზღვო კომპანიები იწყებდნენ სოციალური ტიპის დაზღვევებს, მაშინ ერთი ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, შემზადება ამ ყველაფრისთვის კლინიკებმა გაიარეს და გაცილებით სხვა დონე იყო ინფორმაციული წვდომისა და ნაკადების მართვისა, ვთქვათ, 2006 წელს, ვიდრე არის დღეს, ალბათ ბატონი ბატონ დამეთანხმება. და როდესაც ეს ყველაფერი უკვე 4 მილიონი ადამიანის ჭრილში ხდება მოსაქცევი. თვითონ სამედიცინო კლინიკებსაც ჭირდება საფინანსო ინფორმაციებზე და სხვა ინფორმაციებზე წვდომის ელექტრონული გაცვლებისთვის მზაობა, ამასაც ამ შემთხვევაში ეს პასუხისმგებლობა უნდა აიღოს მთავრობამ, ხო? აი ის ახორციელებს ამ კი რასაკვირველია, ანუ ჩვენ ერთად ვიზრდებით, ასე ვთქვათ, ინდუსტრია, ამ შემთხვევაში სამედიცინო ინდუსტრიას და მომწოდებელს გულისხმობ, მუდმივი ტრენირების პროცესშია და აქეთ სახელმწიფო, რომელიც ასევე აღიარებს, რომ საწყის ეტაპზე შეიძლება რაღაცა ხარვეზები იყოს, მაგრამ ეს ხარვეზები მინიმალურ დროში სწორდება, ეს ძირითადად ტექნიკური რასაკვირველია ხარვეზებია ხოლმე და სტრატეგიის ნაწილი, მე მგონი, უფრო ნახელი გახდა, ვიდრე ჩვენ შეხვედრამდე იყო. დიდი მადლობა, ვიცი მე მაინც დარწმუნებული ვარო, რაღაც გარკვეული ინფორმაცია ჩვენი საუბრიდან მაყურებელმა მიიღო და კითხვის ნიშნები, რომელიც დარჩა, თუნდაც ის ალბათ ყველაზე მთავარი კითხვის ნიშანი, როგორ შეიძლება ჩვენ დავინახოთ დაახლოებით ერთი ან ორი წლის შემდგომ სადაზღვო ბაზარი როგორ იქნება ქვეყანაში და საეწავლნენ ჩვენი სადაზღვო კომპანიები, ალბათ ეს არის მაინც კითხვის ნიშანი, რომელზეც მოგვიწევს კიდე საუბარი, თუ ისევ ამ თემაზე და ძალიან მოკლედ სამწუხაროდ ყველაფერს საუბრობთ, არა მარტო დღეს სტუდიაში, სტუდიაში, არამედ საერთოდ, მაგრამ გვაუწყდება ყოველთვის ახლა ექიმი, ექთან, სამედიცინო პერსონალი. რატომღაც მათ კეთილდღეობაზე არავინ არ საუბრობს. ეს პროგრამა რომ დაიწყება, მე უფალ მაგას ყველაფერი კარგად იყოს. და კარგად დაიწყოს. იქნება თუ არა კმაყოფილი ის მთავარი დამწველი ძალა, ესე რომ ვთქვათ, ექიმი, ანუ სამედიცინო დაწესებულში მომუშავე სამედიცინო პერსონალი რამდენად ღირსეულ ანაზღაურებას აიღებს, რამდენად ადეკვატურ ანაზღაურებას და რამდენად გაუჩნდება ცეთრა სიამაყის შეგრძნება, რომ ის არის ექიმი. თუ ეს საკითხი იქნება კარგად გადაწყვეტილი, მე მგონია, რომ პრაქტიკულად ყველა ჯანდაცვის რეფორმას ექნება შედეგი. თუ ეს ხალხი იქნება უკმაყოფილო, ჩვენ ერთად რეფორმას ვერ გამახორციელებთ. ხო, ალბათ ესეც არის კიდევ ერთი კითხვის ნიშანი, რომელიც ახლავს ამ რეფორმას. ყველა თემას ძალიან რთულია რომ ერთ საათის განმავლობაში შევეხოთ, იმიტომ რომ ეს არის მართლა ძალიან მწვავე პრობლემა და რეფორმა, რომელიც როგორც ბატონმა ვახტანგ გვარბძანა არის, როდეს არ მთავრდება. დიდი მადლობა ვახტანგ ზურგულაძეს, დევიხე ჩინაშვილს და ლაშა ნიკოლაძეს, რომ იღეს დღეს მონაწილეობა ჩვენს საუბრებში. ეს ნაკლებად იყო დისკუსია, უფრო მეტად იყო საცნობა, რომ საუბრები იმაზე, თუ რა ხდება ჩვენ სფეროში, ჩვენ სადაზღვო სფეროში და რა შეიძლება გამოიკვეთოს მომავალში და ამიტომ იმედი მაქვს, რომ იმავე სტუმრებთან და სხვა სტუმრებთან, ჩვენ დღეს ძალიან გვინდოდა, რომ სადაზღვო კომპანიების წარმომადგენლებიც ყოფილიყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, მაგრამ მათ დღეს თავი შეიკავეს, ალბათ მომავალში უფრო გახსნილად ვისაუბრებთ ამ თემაზე და ყველა პრობლემას შევეხებით. მომავალში ხოთ რომ დიდი მადლობა.